გამარჯობა. ქონიათ შემთხვევა, როცა ექსელში პირველი უჯრა ასრულებს ფორმულას ან რაიმე გამოთვლას და ფორმულის გავრცელების შემდეგ სხვა დანარჩენ უჯრებზე ფორმულა არ მუშაობს. მე გიორგი ორდატკიშვილი და თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. მოდით ნახოთ, თუ რა პრობლემას შეიძლება ვაწყდებოდეთ ასეთ დროს, ან როგორ უნდა მოვაგვაროთ ეს საკითხი. სიამბულში ეს პრობლემა არ არის, ეს არის Excel-ის ერთი ძალიან მარტივი ფუნქცია, სახელად რომელსაც კალკულაციის ხელით გადათვლაზე გადაყვანას ნიშნავს. და მოდით ნახოთ, როგორ კეთდება ეს. შემთხვევითი პრინციპით პირველ ეტაპზე დავაგენერიროთ რიცხვები, რომლებიც არის დაუშვათ range between 100-დან 1224-მდე პირობითად, გავავრცელოთ ეს უჯრები, მაგალითად მომდევნო 10 უჯრაზე და შემდეგ მივცეთ მათ paste value, ანუ გავთიშოთ ფორმულები, შეგვინდა უკვე დარჩა რიცხვითი მონაცემები. მოგეხსენებათ, რომ როდესაც თქვენ მაგალითად ამ კონკრეტულ უჯრას უმატებთ მაგალითად 5-იანს, აძლევთ enter-ს და უჯრას ავრცელებთ, თავისთავად ის ავტომატურად ვრცელდება და თან რაც თავარია, ის ახდენს პირდაპირ გავრცელების დროს დამატებასაც. შეიძლება იყოს ასეთი უჯრაც, მაგალითად დავწეროთ დამატოს 467, უბრალოდ 567 და მივცეთ მაგალითად ამას დამატებული ეს კონკრეტული უჯრა, რა თქმა უნდა გავყინოთ და გავავრცელოთ ის ქვედა მხარეს. მაგრამ შეიძლება იყოს შემთხვევა, როდესაც ფორმულა ასე პირდაპირ არ გავრცელდება. ასეთ დროს რა ხდება? ესე იგი, ჩვენს ფაილში, ფორმულა მენიუში, ვიღაცამ calculation option-ში შემთხვევით მენიუალი ჩართა. რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც მაგალითად ვეტყოდით, რომ ამ უჯრას დავუმატე 5-იანი და მივეცით enter-ი. რა თქმა უნდა, როგორც ხედავთ, enter-ის შემდეგ გამოთვლა შესრულდა. მაგრამ გავრცელების შემდეგ სულ 415 გამოვიდა. შესაბამისად 415 რასაკვირველია არ არის სწორი, ხედავთ იცით, მას რა ხდება? ხო, თუ რომელიმე უჯრაში შეყვავთ და კიდევ ერთხელ enter-ს დაარტყავთ, ის უჯრა გამოითვლება. იგივე მოხდება ფორმულის შემთხვევაშიც, თუ ამას დავუმატებთ მაგალითად ასეთ რაღაცას და მისცემთ F4-ს, ანუ გაყინავთ 100-ს გავრცელების შედეგად, ისევ ყველგან მივიღებთ 977-ს. მას რაშია საქმე, ან რა უნდა გავაკეთოთ ესეთ დროს? თუ calculate now-ს დავაწყობთ, მაშინ გამოვა რომ ყველაფერი თავისით გამოითვლება. Calculate-შიტიც ავტომატურად შეასრულებს ამ დავალებას. მაგრამ თუ automatical-ზე არ გადავიყვანთ, მაშინ ის ყოველთვის მოახდენს ამ მონაცემის მოთხოვნას, რომ გამოთვალოს და გამოთვალოს ხელით. რა დროს შეიძლება ამის გამოყენება და რა მიზნებისთვის არის ხოლმე ეს ხელსაყრელი? ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი enter-ის მერე, ყოველი შესრულებული ბრძანების შემდეგ ყველა უჯრა რეკალკულაციას ახდენს. აი ნახეთ, მაგალითად თუ აქ რამეს შევცვლით და enter-ს მივცემთ, არაფერი არ გამოიწვევა. მაგრამ თუ გვექნებოდა ჩართული ავტომატიკი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ უჯრის შეცვლის შემდეგ ავტომატურად ყველაფერი იცვლება. ესე იგი, ყველა უჯრა რეკალკულაციას აკეთებს ყოველთვის. ეს იცვლება, იმიტომ რომ კავშირში ამასთან არის, ეს თითქოს და არ შეიცვალა, თუმცა რეკალკულაცია შესრულდა. ანუ როდესაც თქვენი Excel-ის ფაილი ძალიან დიდია და ძალიან ბევრ ფორმულას შეიცავს, ხშირად ხელსაყრელი შეიძლება იყოს მენიუალზე გადაყვანა, ფორმულების აწყობა, მოდელის შექმნა და უკვე შემდეგ მიცემა ბრძანების ავტომატიკი. და ამით ის ავტომატურად გამოიწვება. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგაგწყვეთ გამოიწვევეთ ჩემი არქივი, ველოდები თქვენ შეკითხვებს მომავალ შეხვედრამდე.